რომელი ეტაპი, რომელი რაუნდი არის ხა ყველაზე მნიშვნელოვანი რა სტარტაპისთვის თავიდან საწყისი ეტაპი რომ რაღაცა სიდ კაპიტალი თუ მერე თუ რამ შეიძლება ამის გამოყოფა რომ აი იმ მომენტი უნდა გადალახოს და გადარჩენილია. არა, ანუ საჭმელივით არის ახლა, რომელი საჭმელია უფრო მნიშვნელოვანი, ხო, რომელსაც შეჭამ თუ დღეს, ხო? ანუ ისეთი პონტია რა, დღეს თუ არ ვჭამე, ხვალ შეიძლება მკვდარი ვიყო უკვე შიმშილისგან რა, ეგრეა სტარტაპი. დღეს თუ არაცია ინვესტიცია, შემდეგი ეტაპი შეიძლება საერთოდ არ დადგეს. მნიშვნელოვანი არის ის, რომელიც ახლა გჭირდება რა, ამ წუთას რომელიც გჭირდება. ხო. უფრო ალბათ ინვესტიციის აწევისას იცი რას უნდა დააკვირდე? რამდენად გჭირდება ეგ ფული მართლა? ეგ ერთი მაგას უნდა დააკვირდე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება აღმოაჩინო, რომ საერთოდ არ გჭირდება და მეორე იმას უნდა დააკვირდე კიდე, რომ რისთვის წევ მაგ ფულს. მე მინახავს ბევრი სტარტაპი, რომელიც გამოდის და ეგრევე იძახს, რომ ფული უნდა აუწიო. ხო და ბიჭო, რატო უნდა აწიოს არ იცის. უბრალოდ ყველა წევს და ამანაც უნდა აწიოს. და დააკვირდით ხოლმე ეგეთ მომენტებში რა და ზოგადად ყველაფერში, რომ ადამიანის ტვინი ძალიან გავს ნახირში მოხვედრილი პირუტყვის ტვინს რა. აი ძალიან მარტივ რაღაცაზე ხა გერმანიაში ვიყავი თამაშზე და მივდივართ ახლა თამაშამდე და ბევრი აი ქართველები ერთ ბაქანზე ჩამოდექით ყო, იმიტომ რომ მე მატარებელს დამისვიყავთ რაღაცა. ერთმა დაიყვირა რომ ზემოთ ავიწიოთო რა და მთელი ეს ხალხი დაიძრა და წავიდა ზემოთ. ბიჭო, ბაქანზე ვდგავარ და ხა მეც წავედი, მაგრამ ბაქანზე ვდგავარ და უყურებ რომ ეს იცხრა იყო, მე მგონი მატარებელი. აქ მოდის, ზემოთ რატო უნდა ავიდე და ჩემ ნაცნობს ვეკითხები, ბიჭო, ზემოთ რატო უნდა? რავიო, ხალხი მიდის და მეც მივდივარო რა. ეგრე მუშაობს ადამიანის ტვინი, ანუ socially accepted behavior-ის ცნება რაც არის რა. აი ეგ არის რომ აი ყველა წევს და მეც უნდა ავწიო, ყველა ანუ რო დაუფიქრდები რა, სინამდვილეში მე მიხვდები რომ ადამიანების რაღაც ადამიანში მიღებული ქცევების 90% არის სისულელე. ანუ პროსტა სისულელეა რა. აი რაღაცა ისეთია, რომელიც აი მაგალითად მოგზაურობის თემა რა. მოგზაურობის მცნება შექმნეს იმისთვის, რომ ტურიზმი განვითარდეს და ბევრი ფული დაიხარჯოს, თორე რასაც ხალხი მოგზაურობს, მაგისი ალბათ 20% ჭირდება მარტო რეალურად მოგზაურობის რა. და საბურავები გაიყიდოს მიშელინის. ბევრი ხო, აი ბევრი რაღაცა არის რა, აი რაღაცას კტენი. 30-იან წლებში გადავიდით მე და რა ქვია, მინდა ეკონომიკაზე რა, მანამდე იყო მჭირდება ეკონომიკა და ეხლა არის მინდა ეკონომიკა და აი სიგარეტის მოწევა მაგალითად რა. უმეტესობამ ჩვენმა წინათაობამ სიგარეტი დაიწყო, იმიტომ რომ ყველა ეწეოდა რა. ეგეთ აი წარმოგიდგენ ხა სიგარეტის მოწევას რომ და რა დონის სისულელეა რაღაცა რომ რაღაცა არის რაც გკლავს პირში უნდა ჩაიდო მოწოვო მოკაჩო მე ესე გეჭიროს ბოლი უშვა აყროლდე და მაგაში უნდა დახარჯო ხელფასის 40%. ანუ რამდენად სულელური რაღაცაა წარმოგიდგენია? მაგრამ ედვარდ ბერნეს იმქნა ის რომ ქალებსაც დააწყებინა სიგარეტის მოწევა რა. მიყიდა სუფთა პროპაგანდისტულად და ახსნილია ეგ кейსი, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ. სიგარს დაარქვა, მე მგონი თვითონ რომ ქალების რაღაცა. ეგეთი რაღაცა იყო რომ თავისუფლების ჩიაღდანი დაარქვა და აი რა გააკეთა რა, გამაზე სააღდგომო პარადზე გამოიყვანა დიდგვაროვანი ოჯახების შვილები და გაუკიდეს სიგარეტს და მოუკიდეს და ხალხმა დაინახა რომ ისინი ეწევიან და ის თუ ეწევა ის. რაღაცა და ამათაც დაიწყეს მოწევა თორე ანუ არაფრისთვის კარგი არ არის ვაფშე. აი საერთოდ არაფრისთვის კარგი არ არის, მაგრამ ეწევ რატო ეწევ? იმიტომ რომ ვიღაცა უნდა გამდიდრებული იყო თავის დროზე და ეგ ყველაფერი ჩაატარა რა. რა გააკეთა. ნუ მაგას აკეთებ რა. აი რატო შეიძლება მოგინდეს დაფიქრდე რომ ინსტაგრამზე ვიღაცას გაუზიარო რომ ახლა წევ ხარ აუზის პირას. ახლა სისულელეა რა აუზის პირას. გადაიღო და ხო, ანუ აუზის პირას რო წევ ხარ ეგ რო გააზიარო რამხე, მაგრამ სხვა აზიარებს მიხვდი და შენ უყურებ და ის რო აზიარებს შენც გინდა რომ იგივე იგრძნო რა. და მაგიტო შვები ახლა ადამიანები ვართ ყველა რა, ყველანი ვაკეთებთ მაგას ახლა მეც ვაკეთებ თქვენც აკეთებთ ყველანი ვაკეთებთ და ვიღაცა სიგარეტს ეწევა, ვიღაცა სტორის აზიარებს, ვიღაცა მანქანას ყიდულობს რომლის ყოლაც არ შეუძლია, ვიღაცა ტროფიუმენს დაძდევს და მაგის გამო კისერს იმტრევს, ყველას გვაქვს ჩვენი რაღაცა რა, რომელიც სისულელეა, სიგიჟია, მაგრამ ვაკეთებთ რა.